Hari. Jaya Radha Madhava Kunja Bihari. Gopi Jana Vallabha Girivardhari. Gopi Jana Vallabha Girivardhari. Yasodanandana Vraja Jana Ranjana. Yasodanandana Vraja Jana Ranjana. Jamuna Tira Vanachari. Jamuna Tira Vanachari. Jaya Radha Madhava Kunja Bihari. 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 Gopi Jana Vallabha Girivardhari. Gopi Jana Vallabha Girivardhari. Yasodanandana Vraja Jana Ranjana. Yasodanandana Vraja Jana Ranjana. Jamuna Tira Vanachari. Jamuna Tira Vanachari. Jaya Radha Madhava Kunja Bihari. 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 Okay. Om Namo Bhagavate Vasudevaya. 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 So we're reading from Srimad Bhagavatam, Canto 6, Chapter 5, text number 37. ასე რომ ჩვენ ვკითხულობთ შრიმად ბჰაგავატამს მეექვსე სიმღერის მეხუთე თავის 37 ლექსს. Daksha curses Narada Muni. დაქშა წყევლის ნარადა მუნის. Okay. Ranais tribhir anu amuktanam. Ranais tribhir amuktanam. Ranais tribhir amuktanam. Ranais tribhir amuktanam. Amima sita karmanam. Amimam sita karmanam. Amimam sita karmanam. Amimam sita karmanam. Vigata shreyasa papa. Vigata shreyasa papa. Vigata shreyasa papa. Vigata shreyasa papa. Lokayar ubhayor kritaha. Lokayor ubhayor kritaham. Lokayar ubhayor kritaha. Lokayor ubhayor kritaham. Ranaistribhir amuktanam. Ranaistribhir amuktanam. Mimasita karmanam. Amsita karmanam. Gatak shreyasak papa. Vigata shreyasah papam. Lokaya ubhaya kritaha. ლოკაიორ უფაიორ კრიტაჰამ. Vinaystribhiramuktanam. ნაისტრიბირამუქტანამ. Amimamsita karmanam. მიმამსიტა კარმანამ. Vigata shreyasa papa. გატა შრეასა პაპა. Lokaya ubhayor kritaha. ლოკაიორ უფაიორ კრიტაჰამ. Vinaystribhiramuktanam. ნაისტრიბირამუქტანამ. Amimamsita karmanam. ამიმამსიტა კარმანამ. Vigata shreyasa papa. გატა შრეასა პაპა. Lokaya ubhayor kritaha. აიორ უფაიორ კრიტაჰამ. Vinaystribhiramuktanam. ნაისტრიბირამუქტანამ. Amimasita karanam. ამიმასიტა კარნამ. Vigata shreyasa papa. ვიგატა შრეასა პაპამ. Lokaya ubhaya kritaha. ლოკაიორ უფაიორ კრიტაჰამ. Any want to try? ვინმეს ხომ არ სურს რომ მე გავიმეორებ და. ვინაიას ტრიფირამუქტანამ. ვინაის ტრიფირამუქტანამ. ამიმსასიტა კარმანამ. მიმამსიტა კარმანამ. ვიქადახ შრეიასახ პაპამ. Vigata shreyasa papa. ლოკაიორ უფაიოხ კრიტაჰა. Lokaya ubhaya kritaha. You want to try? Yes, Maharaj. ვინაის ტრიფირამუქტანამ. ამიმამსიტა კარმანამ. ვიგატა შრეასა პაპა. Vigata shreyasa papa. ლოკაიორ უფაიორ კრიტაჰამ. Lokaya ubhaya kritaha. Rinahi, from the depths. ვალისაგან. Tribihi, three. სამი. Amuktanam, of persons not freed. ვინც არ განთავისუფლებულა. Amimasita, not considering. არ ითვალისწინებენ. Karmanam, the path of duty. ვალის მოდის გზა. Vigataha, ruin. დაღუპე. Shreyasaha, of the path of good fortune. მადლის გზაზე. Papa, almost sinful, Narada Muni. ო, ცოდვილთაგან უდიადესო, ნარადა მუნი. Lokayaha, of the worlds. სამყაროების. Ubhayaha, both. ორივე. Kritaha, done. გაკეთებული. Translation. Prajapati Daksha said, my dear sons, sorry, Prajapati Daksha said, my sons were not at all freed from their three debts. Indeed, they did not properly consider their obligations. O Narada Muni, O personality of sinful action, you have obstructed their progress towards good fortune in this world and the next, because they are still indebted to the saintly persons, the demigods, and their father. პრაჯაპატი დაქშამ თქვა, ჩემ შვილებს არ მოუხდიათ სამი ვალი. ის კი არა, თავიანთ მოვალეობებზეც კი ჯეროვნად არ დაფიქრებულან. ო ნარადა მუნი, განსახიერებავ ცოდვისა, შენ ბედნიერების გზა გადაუღობე მათ სააქაოშიც და საიქიოშიც, რადგან მათ ჯერაც არ გადაუხდიათ წმინდანების, ნახევარ ღმერთებისა და მამის ვალი. Purport. As soon as a Brahman takes birth, he assumes three kinds of debts: debts to great saints, debts to demigods, and debts to his father. The son of a Brahman must undergo celibacy, brahmacharya, To clear his debts to the saintly persons. He must perform ritualistic ceremonies to clear his debts to the demigods, and he must beget children to become free from his debts to his father. Prajapati Daksha argued that although the renounced order is recommended for liberation, one cannot attain liberation unless one fulfills his obligation to the demigods, the saints, and his father. Since Daksha's sons had not liberated themselves from these three debts, how could Narada Muni have led them to the renounced order of life? Apparently, Prajapati Daksha did not know the final decision of the Shastras, as stated in Srimad Bhagavatam. This is by Karabhajan Yogendra to King Nimi. Devarshi Bhutapta Ninam Pitrinam Kinkaro Nayam Rine Rajan Sarvatmana Sharanam Sharanyam Kato Mukundam Parihritya Kartam. Everyone is indebted to the demigods, to living entities in general, to his family, to the Pitas, and so on. But if one surrenders to Krishna Mukunda, who can give one liberation, even if one performs no yajnas, one is freed from all debts. Even if one does not repay his debts, he is freed from all debts if he renounces the material world for the sake of the Supreme Personality of Godhead, whose lotus feet are the shelter of everyone. This is the verdict of Shastra. Therefore, Narada Muni was completely right in instructing the sons of Prajapati Daksha to renounce this material world immediately and take shelter of the Supreme Personality of Godhead. Unfortunately, Prajapati Daksha, the father of the Haryashvas and Shavalashvas, did not understand the great service rendered by Narada Muni. Daksha therefore addressed him as Papa, the personality of sinful activities, and Asadu, a non-saintly person. Since Narada Muni was a great saint and Vaishnava, he tolerated all such accusations from Prajapati Daksha. He merely performed his duty as a Vaishnava by delivering all the sons of Prajapati Daksha, enabling them to return home back to Godhead. განმარტება. ბრაჰმანის დაბადებისთანავე სამი ვალი ბრაჰმანს დაბადებისთანავე სამი ვალის ძევს: დიადი წმინდანების, ნახევარ ღმერთებისა და მამის. ბრაჰმანის შვილმა უბიწოება ბრაჰმაჩარია უნდა დაიცვას წმინდანთა ვალის გადასახდელად. ნახევარ ღმერთების ვალს მსხვერპლშეწირვების აღსრულებით იხდიან, ხოლო მამის წინაშე ვალს შვილების გაჩენით. პრაჯაპატი დაქშა არ უარყოფდა, რომ განდეგილობა მატერიალური ცხოვრების ტყვეობიდან განთავისუფლებისთვისაა განკუთვნილი, მაგრამ ნახევარ ღმერთების, წმინდანებისა და მამის ვალის გაუსტუმრებლად განთავისუფლება მაინც შეუძლებლად მიაჩნდა. დაქშას შვილებს ჯერ კიდევ არ მოეხადათ ეს სამი ვალი, ამიტომ ნარადა მუნის არ ჰქონდა უფლება მათთვის ცხოვრებიდან განდგომის გზა ეჩვენებინა. როგორც ჩანს, პრაჯაპატი დაქშამ არ იცოდა შასტრების საბოლოო დასკვნა, როგორც შრიმად ბჰაგავატამშია ნათქვამი 11.5.42-ში, რომ ყველა ადამიანს აქვს ნახევარ ღმერთების, ოჯახის წევრების, პიტებისა და სხვა ცოცხალ არსებათა ვალი, მაგრამ თუ კაცი მთლიანად მიენდობა კრიშნას, მუკუნდას, რომელსაც განთავისუფლების ბოძება შეუძლია, ის იაგიების გარეშეც ყველა ვალს მოიხდის. ყველა ვალი ეპატიება თუ განუდგება მატერიალურ სამყაროს და თავს შეაფარებს ღმრთეების უზენაეს პიროვნებას, ვისი ლოტოსისდარი ტერფებიც ყველას თავშესაფარია. ასეთია შასტრების დასკვნა. ამიტომ ნარადა მუნი სრულიად მართალი იყო, როცა პრაჯაპატი დაქშას შვილებს ასწავლა დაუყოვნებლივ განდგომოდნენ მატერიალურ სამყაროს და ღმრთეების უზენაესი პიროვნებისათვის შეეფარებინათ თავი. საუბედუროდ პრაჯაპატი დაქშამ ჰარი აშვებისა და სავალაშვების მამამ ვერ გაიგო, რაოდენ დიდი სამსახური გაუწია ნარადა მუნიმ მის შვილებს და მიმართა სიტყვებით პაპა, ანუ ცოდვის განსახიერება და ასათუ, ანუ უწმინდო იყო. რადგან ნარადა მუნი დიადი წმინდანი და ვაიშნავია, მან პრაჯაპატი დაქშას ყველა ცილისწამება მოთმინებით ისმინა. როგორც ვაიშნავმა მან უბრალოდ თავისი ვალი მოიხადა. იხსნა პრაჯაპატი დაქშას შვილები და შინ ღმერთთან დაბრუნების საშუალება მისცა მათ. Finished. Yes, Maharaj. Okay. Om Jnana Jnananjana Shalakaya Chakshurunmilitam Jena Tasmai Shri Gurave Namaha. Nama Om Vishnu Padaya Krishna Presthaya Bhutale Srimati Bhaktivedanta Swaminiti Namine Namaste Saraswati Deve Gauravani Pracharine Nirvishesha Shunyavadi Paschatya Deshatarine Jai Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhar Shri Vasadi Gaura Bhakta Vrinda Hare Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare Hare. So here it mentions three kinds of debts. აქ ნახსენებია სამი სახის ვალი. Because as soon as we take birth in the material world, we're acting as a controller. იმიტომ რომ როგორც კი ვიბადებით ჩვენ მატერიალურ სამყაროში, მაკონტროლებელივით ვიქცევით. Therefore, we're responsible for our actions. ასე რომ ჩვენ ჩვენი საქციელის თვის პასუხისმგებლები ვართ. So every situation carries responsibility. ასე რომ ნებისმიერ სიტუაციას თავისი პასუხისმგებლობა სდევს. And so, Daksha is pointing this out to Narada Muni. დაქშა ამას მიანიშნებს ნარადა მუნის. But Daksha is thinking on a lower level. He's thinking of sub-religious principles. თუმცა დაქშა უფრო დაბალი დონიდან აზროვნებს, ანუ მორალური პრინციპებიდან. But Narada Muni is coming from the platform of Bhakti Yoga or eternal religious principle. ასე რომ, ხოლო ნარადა მუნი კი აზროვნებს ბჰაქტი იოგას, ანუ მარადიული რელიგიის პრინციპიდან. Neha yat karma dharmaya na vairagaya kalpate na tirtha pada sevaya jivan api mrito hi saha. It means that if one's activities doesn't bring him to the point of religious life, თუ კი პიროვნების საქციელი მას არ მიიყვანს რელიგიურ ცხოვრებამდე. And religious life doesn't bring one to the point of renunciation. ხოლო რელიგიური ცხოვრება არ მიიყვანს მას განდეგილის ცხოვრების წესამდე. And renunciation doesn't bring us to the point of devotional service to God. ხოლო განდეგილის ცხოვრების წესი თუ არ მიიყვანს მას ერთგულ უზენაესი უფლის ერთგულმსახურებამდე. Then they're useless activities. მაშინ რაღა აზრია ეს აქტივობები ეს არის გამოუსადეგარია. So Narada Muni is in Bhagavad Gita mentions about in a village they will go to different wells to collect water for different usages. ნარადა მუნი ესე ნუ სოფლებში არის Bhagavad Gita. ხო, ბჰაგავად-გიტაში არის, რომ სხვადასხვა სოფლებში არის სხვადასხვა ჭები, საიდანაც წყალს იღებენ. One's for washing clothes, one's for washing the body, one's for drinking. ერთი იმისთვის, რომ წყალი დალიო, მეორე რომ ტანსაცმელი გარეცხო, ხოლო მესამე კი სხვა რამისთვის. But if one lives at the side of a huge river, he can do all three activities in the river. თუმცა თუ კი პიროვნება დიდი მდინარის გვერდზე ცხოვრობს, მას ეს სამივე შეუძლია, რომ ამ დიდ მდინარეს შეასრულოს. So this is like Bhakti Yoga is the river, and the wells are actually different sub-religious processes. ბჰაქტი იოგა ამ დიდ მდინარეს გავს, ხოლო სამი ჭა სხვადასხვა რელიგიურ პროცესებს. And Daksha doesn't understand that. და დაქშას არ ესმის ეს. If we say that debts to the sages, so the first principle of religion is to be celibate. აქ საუბარი არის წმინდანების ვალზე. ხოლო სულიერი ცხოვრების პირველი დანიშნულება არის უბიწოება. Either celibate as a renunciant or control sex life in grihastha life. უბიწო ადამიანი აკონტროლებს თავის გრძნობებს და სექსუალურ ცხოვრებას გრიჰასთა აშრამში. Because sex life we cannot get free from the material world while ever our mind is preoccupied with sex. იმიტომ რომ სექსუალური ცხოვრებას ვერ ავირიდებთ თავიდან მატერიალურ სამყაროში, ანუ ჩვენი გონება ჭკუა მოცულია ამით. Because it's a basic principle of material existence. იმიტომ რომ ეს ბაზური პრინციპია მატერიალური სამყაროსი. Pumsam striyam maithunadi bhavam etam. Tarari granti ahogri akshetra sutapta viter janasya mahoham aham mameti. It makes us in the bodily concept of life. ეს ასე რომ ვთქვათ, ანუ ეს ასრულებს სხეულებრივი ცხოვრების კონცეფციის მთავარ როლს. And it forms a hard knot, hridaya granthi, a hard knot in the heart with attraction to everything related to the body. ის აკეთებს, ასე რომ ვთქვათ, hard knot კი არის ძალიან დიდი მჭიდროდ შეკრული კრავს გულს რა, ასე რომ. So this is a duty of saintly persons to set the example by celibacy themselves and help to reduce the attraction to the world by preaching this principle. ასე რომ წმინდანების ვალია თავისი მაგალითით ასწავლონ უბიწო ცხოვრება ამ სამყაროში ყველას და ამ მაგალითით შეამცირონ ესეთი სექსუალური ტკბობის სურვილი ხალხში. And that's a Brahman's duty. ესეთია ბრაჰმანის მოვალეობა. And so the Haryashvas and Shavalashvas, they are actually Brahmans. ჰარიაშვები და შავალაშვები ბრაჰმანები არიან სინამდვილეში. But actually, these 3 points, they apply to everybody. თუმცა ეს სამი რამ ყველას ერგება. Anybody who wants to become free from the material world, these three things will apply. ნებისმიერი ვინმე, ვისაც სურს მატერიალურ სამყაროში ცხოვრება, ეს სამი რამ ყველა მათ ეხებათ. Bhagavad Gita speaks about next point is debt to the demigods. ხო, შემდეგი ვალზე არის საუბარი, ანუ ნახევარ ღმერთების ვალზე. So the debt to the demigods, in the third chapter of Bhagavad Gita, it talks about yajnarthat karmano 'nyatra loko 'yam karma bandhana tadartham karma kaunteya mukta sangam. Much or other, we have to perform some sacrifice in this world. ანუ භაგავად გიტას მესამე თავში საუბარია, რომ ჩვენ ამ სამყაროში რაღაც მსხვერპლშეწირვა უნდა აღვასრულოთ. And for a materialistic person, we start sacrificing to please the demigods. მატერიალისტური პიროვნება, თუ კი მატერიალისტური პიროვნება ვართ, ნახევარ ღმერთებს უნდა შევწიროთ სწორედ. And then by pleasing the demigods, they actually supply all the necessities of life for ourselves. ესეთი მსხვერპლშეწირვით ნახევარ ღმერთები ყოველგვარ საჭიროს მოგვივლენენ ჩვენ ცხოვრებაში. So Krishna said in Gita, then there's a healthy relationship betwmen and demigods. და აი ასე კრიშნა ამბობს ბჰაგავად გიტაში, რომ ესეთი ფორმით ჯანმრთელი, ჯანსაღი ურთიერთობა არის ნახევარ ღმერთებსა და ადამიანებს შორის. So one who's not on the platform of devotional service, we have to do that. ხოლო ვინც არ არის ერთგული მსახურების დონეზე, ესე უნდა მოიქცეს. უნდა მოვიქცეთ. But it says that, what's that verse? Yajna Shishtashino Shanta Mochite Karma Kilbisai Bhunjate te Agamapa Yopajanti Atma Karanat. That a real sacrifice starts with devotional service of offering our food to the Supreme Personality of Godhead. თუმცა ნამდვილი მსხვერპლშეწირვა, იქ არის ნათქვამი, რომ იწყება ღვთების უზენაესი პიროვნებისთვის შეწირვით, ანუ თუნდაც მაგალითად საჭმელი შესწირო უზენაეს უფალს. And then the demigods are automatically satisfied. და შემდეგ ნახევარ ღმერთები ავტომატურად კმაყოფილდებიან. Because the demigods are actually devotees. What, Maharaj? The demigods are devotees. იმიტომ რომ ნახევარ ღმერთები ერთგულები არიან. And their service is to help people to become Krishna conscious. და მათი მსახურება არის, რომ დაეხმარონ ადამიანებს კრიშნას ცნობიერნი გახდნენ. And then finally we have the debt to the father. და საბოლოო ჯამში ჩვენ გვაქვს მამის წინაშე ვალი. So the debt to the father is because the father's brought us into this world and raised us. Then when the father leaves, our mother leaves this world, we should offer pinda to free them from any sinful reactions they created while they were here. როდესაც, ხო, მამის მიმართ ვალი, ესე იგი, როდესაც მამა ჩვენ გვშობს, აგვზრდის, ჩვენ და თუ დატოვებს სხეულს, ჩვენ უნდა შევასრულოთ ეგრეთ წოდებული პინდა, რომ მისი ამქვეყნიური, ასე რომ ვთქვათ, დანაშაულები რაც ჰქონდა, გავწმინდოთ. So everybody is interdependent on somebody else. ანუ ყველა დამოკიდებულია სხვა ვინმეზე. If we don't look after the children, they won't pray for us when we've gone. ჩვენ თუ არ მივხედეთ ჩვენ შვილებს, ისინი არ ილოცებენ ჩვენთვის, რაც გავაკეთეთ. So in the material world, Krishna's arranged it so that everybody is responsible. ამ მატერიალურ სამყაროში კრიშნამ ისე მოაწყო, რომ ყველა პასუხისმგებლობის აღება უწევს ყველას. But Rishabhadev, he preaches to his 100 sons in the Bhagavatam fifth canto. თუმცა ის თავის 100 შვილს მეხუთე თავში, მეხუთე სიმღერაში უქადაგებს, რომ He says, Guru Nasasyat, Svajana Nasasyat, Pita Nasasyat, Daivim Nasasyat. He says that one shouldn't become a father, a demigod, or else, unless he, or a husband, unless he can deliver his dependents from the path of birth and death. აი იქ ნათქვამია, რომ პიროვნება არ უნდა გახდეს ნახევარ ღმერთი, მამა, არ უნდა გახდეს მეუღლე, თუკი მან სიკვდილისა და სიცოცხლის დაბადებისა და გარდაცვალების ასე რომ ვთქვათ, ესეთი მიჯაჭვულობა არ გადალახა. So, Rishabhadev's talking about devotional service. ანუ რიშაბჰადევი საუბრობს ერთგულმსახურებაზე. So by performing devotional service, we automatically perform all the other activities that Daksha is complaining about. ერთგული მსახურების შესრულებით ჩვენ ავტომატურად ვასრულებთ ყველა დანარჩენ მსახურებას, რაზეც დაქშა მიუთითებს. In fact, Prahlad Maharaj, when his father tried to kill him, he prayed to the Supreme Lord, Nrsimhadev, to deliver his father from the path of birth and death. მაგალითად, პრაჰლადა მაჰარაჯამ ღვთების უზენაეს პიროვნებას ნრისინგა დევა භაგავანს შესთხოვა, რომ მისი მამა გაენთავისუფლებინა ყველანაირი ცოდვილი საქმიანობისაგან. And so it mentions that Lord Nrsimhadev said, not only is your father liberated, 21 generations in the future and 21 generations present and 21 generations past, they're all liberated. არა მარტო მამაშენი, თქვა ნრისიმჰადევა භაგავანმა, რომ 21 თაობა წინ მომავალში, 21 თაობა ახლა და 21 თაობა წარსულში ყველა განთავისუფლდება. So actually Daksha was foolish because the Haryashvas and Chavalashvas, they would deliver him from the path of birth and death by following Narada Muni's instructions. ხოლო დაქშა სულელურად ფიქრობდა, სულელი იყო, რადგანაც ჰარიაშვები და შავალაშვები ერთგული მსახურების მიყოლით მას გაანთავისუფლებდნენ ყოველგვარი ცოდვილი საქმიანობისაგან. So this is a great good fortune to be engaged in devotional service. ასე რომ ეს კარგი შესაძლებლობა, რომ იყო ჩართული ერთგულ მსახურებაში, კარგი ბედიღბალი სიმდიდრე. If we perform all the activities that Daksha wanted, all the duties that Daksha wanted his sons to perform, and it didn't bring them to devotional service, everything would be wasted. თუ ჩვენ გვინდა რომ ის ვალები გადავიხადოთ, რასაც დაქშა მიუთითებდა თავის შვილებს, და თუ არ მიგვიყვანს ესეთი საქციელი უზენაესი პიროვნების ერთგულ მსახურებამდე, ყველა ეს საქციელი დაკარგულია. But if they perform devotional service, even if they didn't complete the course or they even fell down, then everybody would be benefited anyway. თუმცა თუ კი ერთგულ მსახურებას მისდევენ, და თუ კი ვერ შეასრულებენ და ან არასრულყოფილად შეასრულებენ, ან დაეცემიან, ნებისმიერ შემთხვევაში ყველას სიკეთეს მოუტანს ესეთი საქციელი. Tyaktva svadanam charanam bhajam harer ajanapakto tapatet tato yadi yaka va abhadram abud amushukim bhovata apta bhajatam swadharmatah. So this is actually explaining this point, this verse from the first canto of the Srimad Bhagavatam. აქ ეს არის პირველი სიმღერიდან მოყვანილი ლექსი შრიმად ბჰაგავატამისა. So a devotee has to apply this principle in his life. ასე რომ ერთგული თავის ცხოვრებაში ნერგავს ესეთ პრინციპს. Even as devotees, we can have so many crutches. You know what a crutch is? No, Maharaj. You know when you break your leg and you get two things you put under your arms and they're called crutches. So oh, sorry Maharaj, I understand now. ხო, ჩვენ ამ სამყაროში რაღაც ხელჯოხებით ვართ. Is that right? ეს მართალია? We tend to sometimes rely on material situations instead of Krishna. ჩვენ რაღაც მომენტებში კრიშნას მაგივრად მატერიალურ სიტუაციებს ვენდობით ხოლმე. And subtly. ნუ ნატიფად. But all we have to do is completely rely on Krishna, that's all. თუმცა რაც ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ხო, უბრალოდ მთლიანად მივენდოთ კრიშნას, ეს არის და ეს. And then, everything will work out. შემდეგ კი ყველაფერი იმუშავებს. So this is the mentioned in the six processes of surrender. ეს მითითებულია მინდობის ექვს პროცესში. Anusankalpa, I forget. Pratikulyasya, these are two. That means accepting things favorable for devotional service and rejecting unfavorable things. ანუსანკალპა და პრატიკულიაშა, ეს მითითებულია, რომ მივიღოთ ყველაფერი ერთგული მსახურებისთვის სასიკეთო და უარყოთ ყველაფერი, რაც არ არის ერთგული მსახურებისთვის სასიკეთო. Rakshishyo Vishvaso, this means accepting Krishna as our protector. შემდეგი არის, რომ მივიღოთ კრიშნა როგორც ჩვენი დამცველი. And also Vishvas, Gopripte Sharanam vraja, that means that we accept Krishna as our maintainer. შემდეგი არის, რომ კრიშნა მივიღოთ ჩვენს ერთადერთ მარჩენალად. Atmani Kshepa we become fully surrendered to Krishna. და ბოლო მთლიანად მივენდოთ კრიშნას. And this is called Sadvidam Sharanagati, this is complete surrender. ამას ნიშნავს მთლიანი მინდობა. And so this is what's needed by a devotee. ეს უნდა გავაკეთოთ ერთგული, ამას მოითხოვენ ერთგულისგან. And so sometimes in devotional service we feel in a vulnerable or dependent condition of life. ზოგჯერ ერთგულ მსახურებაში ჩვენ დაუცველად და რაღაც სუსტად ვგრძნობთ თავს. And we don't like it. და ჩვენ არ მოგვწონს ეს. Well, that's good. და ეს კარგია. Because then we become dependent on Krishna. იმიტომ რომ აი ამის შემდეგ ჩვენ უკვე კრიშნაზე ვიქნებით დამოკიდებული. And that's what Krishna wants. ზუსტად ეს უნდა კრიშნას. In the material world, everything is dependent on us. მატერიალურ სამყაროში ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული. But in spiritual life, everything is dependent on Krishna. თუმცა სულიერ სამყაროში ყველაფერი დამოკიდებულია კრიშნაზე. So Narada Muni is correct. ასე რომ ნარადა მუნი მართალია. Okay, so we'll stop there. And any questions or comments? კარგით, აქ შევჩერდებით ჩვენ და რაიმე შეკითხვები ან კომენტარები ხომ არ არის? Харе Кришна, здесь есть вопрос, Юлия Матаджи хочет задать вопрос. Давай. Можно There is a задать вопрос? question, Maharaj, in the ashram, from the temple room. Okay. Слушаем вас. Подожди, подожди. Извините, я должна переводить или... Лука может, потому что... Ну, хорошо. Вот здесь тоже Прабху может. Окей. У меня вопрос по вчерашней лекции, по прошлой главе Шримад Бхагаватам. Там обсуждали... A question about yesterday's lecture of Srimad Bhagavatam. Там была тема про критику, и я задала вопрос про то, что делать, если ко мне пришли мысли, критикующие других людей, и получила ответ. The subject was criticizing, and I asked a question, what to do if critical thoughts come to me about other persons. And I got an answer. Ответ был, что если я критикую других людей, то мне нужно служить им. The answer was, if I am criticizing other people, I should serve them. У меня появился новый вопрос, а что делать, если у меня появляются мысли о критике к себе? And I have a new question now. What if critical thoughts arise in my mind about my own self? That's good. Это хорошо. Yeah, we should be critical of our own. That's the best to be introspective about what faults that we have. Это правильно, мы должны критично. Maharaj, should I translate for Georgian? И это კარგი. შეკითხვა ესეთი იყო. შეკითხვა ესეთი იყო, რომ На грузинский тоже смогли. Oh, please, yes. შეკითხვა ესეთი იყო, რომ მეო გუშინდელი ლექციიდან მაქვს შეკითხვაო, კრიტიკაზე იყო საუბარი და როდესაც სხვების კრიტიკის აზრები გვიჩნდებაო, რა ვქნათო და პასუხი ესეთი გახდათ, რომ ვემსახუროთ მათ. და მაშინ ახალი შეკითხვა მაქვს, მაშინ ჩვენ თავზე თუ მოგვდის ესეთი კრიტიკის აზრები, მაშინ რა ვქნათო და მაჰარაჯმა უპასუხა ეს კარგიაო. იმიტომ რომ ჩვენ სულ უნდა ვუკვირდებოდეთ ჩვენს თავს. If we see faults in others, it means we can only recognize those faults in others if we have them ourselves. თუ კი ჩვენ ვხედავთ არასრულყოფილებებს სხვებში, ხო, და ვამტყუნებთ სხვებს, ეს მხოლოდ მაშინაა შესაძლებელი, თუ კი ჩვენში არის ის თვისება და ამითი ვხედავთ მას სხვაში. If we don't have those faults, we won't recognize them in others. თუ კი ჩვენ არ გვაქვს ესეთი თვისებები, მაშინ სხვაშიც ვერ დავინახავთ მას. Like Bhaktivinoda Thakur, he was such an expert magistrate that one British magistrate became envious of him. ესე იგი, ბაქტივინოდა თაკურა ისეთი დიადი ის გახდათ, რა ქვია, როგორ არის, Jealous. Yes. Magistrate means Magistrate, a judge. Yeah, I know, მოსამართლე გახდათ, რომ სხვა ერთი ბრიტანელ მოსამართლეს შეშურდა მის. And so he tried to harm his service, interrupt his service by different means. და მან ის ცდილობდა მისი ეს მსახურება სხვადასხვა საშუალებებით შეეზღუდა. And then this person, he came towards the end of his life and he knew he was going to die, this British magistrate. So he went to Bhaktivinoda Thakur and apologized for his attempt to harm him. და ეს ბრიტანელი მოსამართლე, როდესაც თავის ცხოვრების ბოლოს მიადგა და უკვე უნდა გარდაცვლილიყო, მივიდა ბაქტივინოდა თაკურასთან და ბოდიში მოუხადა თავისი ესეთი მცდელობების გამო, რომ ეტკინა მისთვის. Because that was the Christian way of doing things, that you actually apologize for all your wrongdoings before you leave this world. იმიტომ რომ ესეთია ქრისტიანული გაგება, რომ სანამ დატოვებ ამ სამყაროს,. ბოდიში უნდა მოიხადო. And so when Bhaktivinoda Thakur heard it, what he said to his friend, I didn't realize this person had any animosity towards me at all. Maybe Kalindi can translate. Yes, Maharaj, I will finish in Russian first, okay? Я вообще не думал, что у него какое-то враждебное отношение ко мне. ეს რომ ბაქტივინოდ თაკურამ გაიგო, გაუკვირდა და თქვა, რომ საერთოდ არ მიგრძნია მისი მხრიდან რაიმე მტრობაო. Всё, Лука в строй. Sorry, Maharaj, my internet connection was lost. უკაცრავად. So Bhaktivinoda Thakur had no, he didn't criticize anybody, so he couldn't understand how somebody was criticizing him. ასე რომ ბაქტივინოდა თაკურა არავის არ აკრიტიკებდა და ვერც წარმოედგინა თუ სხვა ვინმე მას აკრიტიკებდა. So when we point a finger at somebody else, there's three fingers pointing at us. როდესაც თითს სხვისკენ ვიშვერთ, ეს სამი თითი ჩვენკენ არის მოშვერილი. Okay. Anything else? And yeah, anything else? კარგით. Руслане, можно? Shivi Prabhu's got something. Харе Кришна, Махарадж, примите поклоны с вами. Харе Кришна. У Матаджи был такой вопрос, мы хотели уточнить, что если критика на самого себя у нее возникает, самокритика, если идет, что в таком случае? Mataji wants to clear up the question. Thank you so much for the answer. The question specifically was about self-critique. What to do when it arises? We should act on what we see. If we see some fault in ourselves, then we should actually try to correct it. შეკითხვა ესეთი გახლდათ დამაზუსტებელი, რომ რა ვქნათ კონკრეტულად, როდესაც საკუთარ თავს ვაკრიტიკებთო და შესაბამისად უნდა ვიმოქმედოთ, თუ რაიმე სპეციფიკურს ვხედავთ, რაც არ მოგვწონს, ეს უნდა გამოვასწოროთ. This is the process, is to clear away the material attractions, material anarthas, so that then we become steady in devotional service. ესეთია პროცესი მატერიალური ანართების მოშორებისთვის და შემდეგ ესე გავმყარდებით პროცესში. Because our material anarthas, our unwanted contamination in the heart is stopping us from becoming pure devotees. ასე რომ ეს ჩვენი მატერიალური არასაჭირო თვისებები, რასაც ანართები ჰქვია, ხელს გვიშლის, რომ წმინდა ერთგულები გავხდეთ. ასე რომ უნდა მოვიშოროთ. We've just been speaking about that in Madhurya Kadambini. ჩვენ ზუსტად ამაზე ვსაუბრობდით მადჰურია კადამბინიში. Nishta means we've got rid of all our anarthas and we start to become very steady and fixed in our service. და ნიშთა ნიშნავს, რომ ჩვენ ყოველგვარი ანართები მოშორებული გვაქვს და მყარად ვდგავართ ერთგულმსახურებაში. And then we get a strong taste called ruchi for devotional. ასე ჩვენ ძლიერ გემოს რუჩის ვიღებთ. So we spoke about that last week. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ წინა კვირას. And after this class, we'll be speaking about asakti or attachment to Krishna. ასე რომ ახლა ამ ლექციის შემდეგ ჩვენ ასაქტიზე, ანუ კრიშნაზე მიჯაჭვულობას განვიხილავთ. Okay. კარგით. So, Shivi Prabhu had a Question? შივი პრაბჰუს ჰქონდა Oh, is Mataji satisfied with that answer? ქალბატონი დაკმაყოფილდაო ამ პასუხით? ქალბატონმა ხელები აწიρα. Харе Кришна, спасибо, Матаджи удовлетворилась ответом. Харе Кришна, большое спасибо. კი, ქალბატონი დაკმაყოფილდაო. მაჰარაჯსაც. Okay. Shivi Prabhu. Кришна Dayananda Swami. Haribol Shivi Prabhu. Большое спасибо за хорошую лекцию. Big thank you, Maharaj, for a nice lecture. დიდი მადლობა ამ კარგი ლექციისთვის. Я как бы очень мне она понравилась, потому что там не было критики вообще, а было именно разбор преданного служения. მე ეს მომეწონა, იმიტომ რომ საერთოდ არ ყოფილა მასში კრიტიკა და იყო გარჩევა ერთგული მსახურების. ინგლისურადაც ვაცადოთ, რომ გავდარგუნოთ მაჰარაჯისთვის, ხო? I liked it very much because it did not contain any criticism, but was a kind of description of the devotional service. Также я еще хотел бы, вообще это не вопрос, я хотел вот вчерашнюю лекцию с Мараном хорошую историю рассказал, но эта история была не одна. Там он рассказал о две истории. И одна из историй... Можно я переведу? Переведи. Well, actually, I'm not here to pose a question. I would like to comment and recall the yesterday's lecture where Smaranam Prabhu told us two stories. Just, подождите, чтобы на грузинский тоже перевели, да? Это же запись идет. მე ვთარგმნო? კარგი. ესა, გუშინ სმარანა პრაბჰუმ მოიყვანა ძალიან კარგი მაგალითი, მე არ მინდა კითხვა დავსვა, უბრალოდ ამ ისტორიას ვიხსენებ. И как раз эта история была одна из этих двух историй, которые он в одну историю объединил, была как раз о том, что как надо избегать критики. ხო, აქ ზუსტად ეს ინგლისურად ჯერდება. ინგლისურად თქვენ თარგმნეთ გთხოვთ, იმიტომ რომ კარგად ვერ გავიგე აბიდინილი რას ნიშნავს არ ვიცი. Okay. So and this story that in which he combined two stories actually was exactly about non-criticizing. ეს ისტორია ორი ისტორიის გაერთიანება არის, რომელიც კრიტიკის ამ თემებს ეხება. И эта история, которая о критике, которую я говорил, когда Бхактисиданта Сарасвати Махарадж в ашраме у них был один брахмачари жил. So the story is about the brahmachari who lived in Bhaktisiddhanta Saraswati's ashram. ეს ისტორია ბჰაქტისიდანტა სარასვატის აშრამში მცხოვრებ ბრაჰმაჩარზეა, რომელიც და კრიტიკაზეა ზოგადად. И он был очень, этот, как его, очень строгий и очень назойливый, всем он всегда указания давал и всех поправлял, и когда он умер, многие там брахмачари, они как бы вздохнули, что вот наконец-то он ушел к Кришне. He was a very strict person, used to correct everybody around, to instruct and tell them how to behave. And when he left his body, the remaining brahmacharis, they were relieved, thinking that he finally went to Krishna. ეს ბრაჰმაჩარი ძალიან ისეთი მკაცრი იყო და ყველას უსწორებდა ხოლმე ყველაფერს და. ბრაჰმაჩარებს გაუხარდათ, როდესაც იქ მან დატოვა სხეული და თქვეს, რომ აუ ბოლოს და ბოლოს კრიშნასთან წავიდაო რა. В это время зашел Бхактисиданта, и они все говорили про него, про его недостатки. And they were all sitting around and discussing his shortfalls when Bhaktisiddhanta Saraswati entered the room. ისინი წრეზე იჯდნენ და განიხილავდნენ ამ პიროვნების არასრულყოფილებების შესახებ და ამ დროს ბაქტისიდანტა სარასვატი შემოვიდა. И когда он зашел, он понял, что там происходит, и он сказал, но зато он был очень аккуратный, у него всегда было очень красиво выглаженное дхоти. Повернулся и ушел. And when Bhaktisiddhanta Saraswati, upon entering, he immediately understood what was happening in the room, and he said, but he was very neat. He was always dressed in a well-ironed dhoti and left the room. და ამ დროს ბაქტისიდანტა სარასვატიმ თქვა, რომ სამაგიეროდო ეს პიროვნებაო ყოველთვის კარგად დაუთოვებულ დჰოტის ატარებდა, მოbrunდა და წავიდა. Всё, я закончил. Спасибо большое Гуру Махарадж, Dayananda Swami Maharaj за лекцию. That was what I wanted to kind of comment. Thank you very much for your lecture, Dayananda Swami Maharaj. ეს მინდოდა მე მეთქვა. დიდი მადლობა დაიანანდა სვამი მაჰარაჯ. Харе Кришна. Здесь еще один вопрос есть, можно задать? There is one more question here, if we may, from the temple. Okay. Hare Krishna Maharaj, thank you so much for the lecture. Very interesting and relevant. I have a question, not so much related to the direct topic. It regards the demigods. Several times I heard that the demigods are Prakrita Bhaktas. So how to understand this, considering the fact that they have such high positions as demigods, meaning they, this is how I understand, they do not strictly act for the satisfaction of the Lord. So how to harmonize these two things? Этот вопрос касается полубогов, и я не раз слышала, что полубоги... Ой, извините. ხო, ეს შეკითხვა ეხება ნახევარ ღმერთებს. და ჩვენ გაგვიგონია, გვსმენია, რომ ნახევარ ღმერთები პრაკრიტა ბჰაქტები არიან და როგორ დავაკავშიროთ ეს ორი ფაქტი ერთმანეთთან, რომ ისინი ერთის მხრივ ასეთ მაღალ პოზიციაზე მყოფნი ცოცხალი არსებები არიან და ასე რომ ვთქვათ, არ მისდევენ მკაცრად ამ ერთგულ მსახურებას და მეორეს მხრივ ისინი ერთგულები არიან და ეს როგორ დავაკავშიროთ? Yeah, well, Krishna is actually fulfilling everybody's desire. კრიშნა ყველას, ესე იგი, ყველა სურვილს აკმაყოფილებს. And so if you have a desire to control, he'll fulfill that desire. თუ კი თქვენ გაქვთ სურვილი რომ აკონტროლოთ, კრიშნა ამ სურვილს შეგისრულებთ. Because we have to be materially satisfied in order to practice devotional service. იმიტომ რომ ჩვენ მატერიალურად კმაყოფილი უნდა ვიყოთ, რომ ერთგული მსახურება შევასრულოთ. So Krishna's carefully dealing with every devotee. ასე რომ To gradually, to deal with him in such a way that his material desires eventually reduce and his Krishna consciousness increases. ანუ ისე ეპყრობა, რომ მათი მატერიალური სურვილები ნელ-ნელა შემცირდეს და კრიშნას ცნობიერება გაიზარდოს. So if you have a strong desire to be a leader, he'll fulfill that desire. თუმცა თუ გვაქვს ესეთი მიდრეკილება, რომ გავხდეთ ლიდერი, ის შეასრულებს ამ ჩვენს სურვილს. But we may, just because we're a leader doesn't mean to say we're advanced. თუმცა მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ ლიდერები ვართ, ეს არ ნიშნავს, რომ წინ წასულები ვართ. The advancement is how much we're attached to the service of the Lord, or without any material desires. ესე იგი, წინწასულობა ნიშნავს, როგორ ვართ ჩვენ მიდრეკილები, რომ კრიშნა დავაკმაყოფილოთ და მიჯაჭვულები ვართ მასზე. So this is the position of the demigods. ესეთი პოზიცია უჭირავთ ნახევარ ღმერთებს. But by that service, they'll never want to be a demigod again. თუმცა მათი მსახურების შემდეგ მათ უკვე ნახევარ ღმერთად ყოფნა აღარ მოუნდებათ. Because they'll undergo so much difficulty in doing that service. იმიტომ რომ ისინი გაივლიან იმდენ სირთულეებს ამ მსახურების შესრულებისას. So that's Krishna's mercy. ასე რომ ეს კრიშნას წყალობაა. Does that answer the question? ეს უპასუხა ამან შეკითხვას? Yes, Maharaj, thank you very much. Okay. Okay, thank you everybody for joining. We'll finish the Bhagavatam class and we'll spend a little time doing Madhurya Kadambini.